ეს კი კუბური ანსამბლია. საკუთარ თავს ისინი მოხეტიალებს უწოდებენ. მუდმივად სხვადასხვა ქალაქში დადიან და შუა ქუჩაში ორიგინალურ წარმოდგენებს აწყობენ. ცეკვავენ, ხალხს ამხიარულებენ, ზოგს აიყოლიებენ ხოლმე და მათთან ერთად იწყებენ ცეკვას. ამჯერად ეს საინტერესო და მრავალფეროვანი მოცეკვავეები პარიზს ესტუმრენ და სიყვარულის ქალაქი კუბური ჰანგებით გაალამაზეს. ყველგან ყურადღების ცენტრში არიან. ეს ვიდეოც ძალიან პოპულარული გახდა და ვებ მომხმარებლების სურვილს გამათქვამდა იქნებ უფრო მეტი რამ გავიგოთ ამ ნიჭიერი მოცეკვავების შესახებ. ჯერჯერობით მეტი არაფერი შეგვიძლია ვთქვა, გარდა იმისა, რომ მორიგ ვიდეოს დაველოდოთ.